მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს ნომისი წამყვანი ლუკას ტექნაძეა. დღეს ჩვენ საუბრობთ ფარისებრი ჯირკვის კიბოს შესახებ, უშუალოდ ქირურგიულ ჩარევაზე, როგორ ხდება ოპერაციამდე, მას ვთქვათ პაციენტის მომზადება და ასევე როგორ ხდება ფარისებრი ჯირკვის კიბოს ოპერაციის შემდგომ მკურნალობა. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალის მიერ მოწვეული თავკისრისა და რბილი ქსოვილების ონკოლოგიური მიმართულების ხელმძღვანელი თია პაპიძე. მოგესალმებით, ქაბატონო. Mulțumesc pentru vizionare. Calipsi tutus kiboshemdek, uko meori atkilse kadainatso parisebri jirklis autusebianma davadebeba. Ძირითადად ქალების დაავადება, იმიტომ რომ დაახლოებით 4-ჯერ უფრო ხშირად, 4-5-ჯერ უფრო ხშირად დაავადდებიან ქალები ვიდრე მამაკაცები და გარკვეულმა რეგიონებმა უკვე დაიწყეს ფარისებრი ჯირკვლის სკრინინგიც, იმიტომ რომ ეს დაავადებები აბსოლუტურად მუნჯი დაავადებებია. დაავადების პირველ ეტაპზე არ გვაძლევენ რაიმე დისკომფორტს, რაიმე გამოვლინებას და შესაბამისად ძალიან შემთხვევითი კვლევის შედეგად აღმოჩნდებიან ხოლმე და ამიტომ ანუ ჩვენთანაც ველოდოთ, ასე ვთქვათ, უკვე ქონდეს მოლოდინი. ძალიან დიდი იმედი გვაქვს უკვე ამის. Კი ბატონო, ფარსალის ჯირკვის დაავადებები ზოგადად აი რას მოიცავს, ეს ცოტათ რომ შევეხოთ ამ საკითხსაც. Ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები დავყოთ ორ ნაწილად. ეს არის ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის მოშლით მიმდინარე დაავადებები, როდესაც ფარისებრი ჯირკვალი გამოიმუშავებს ან დიდი რაოდენობით ჰორმონს, ან ნაკლები რაოდენობით ჰორმონს და ფარისებრი ჯირკვლის მორფოლოგიური სტრუქტურის ცვლილებებით მიმდინარე დაავადებები, როდესაც არის ფარისებრი ჯირკვლის კვანძები. შესაბამისად, ეს კვანძებიც იყოფა დაახლოებით სამ ნაწილად. ესენი არის კეთილთვისები, კეთრად კეთილთვისებიანი კვანძები, არის ავთვისებიანი კვანძები და არის შუალედური ფორმები, რომელსაც ნეოპლაზიებს ვეძახით ჩვენ. ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების ჰორმონალური დარღვევით მიმდინარე დაავადებები აბსოლუტურად კორელაციაში არ არის ფარისებრი ჯირკვის მორფოლოგიურ ცვლილებებთან. შესაბამისად, სისხლში ჰორმონების ნორმალური დონე არ ნიშნავს მასში იმას, რომ ფარისებრი ჯირკვალში არ მიმდინარეობს რაიმე პათოლოგიური პროცესი. Minimum sul 2 კვლევა უნდა იყოს ჩატარებული სკრინინგულად ან შემთხვევით, და ეს არის ფარისებრი ჯირკვლის ეხოსკოპიური კვლევა და ფარისებრი ჯირკვლის თიროტროპული ჰორმონის კვლევა, რომ ჩვენ გარკვეული წარმოდგენა ვიქონიოთ ამ ორგანოს პათოლოგიების შესახებ. გასაგებია. და თქვენ კი წერან ახსენეთ რაღაც სიმპტომები დიდად არ ახასიათებს, ხო? მაგრამ მაინც აი რა სიმპტომები ახასიათებს და როგორ ხდება ფარისებრი ჯირკვის კვანძის კვლევა? ამაზეც რომ ვისაუბროთ და რა შემთხვევაში არის რეკომენდირებული უკვე, ასე ვთქვათ, ოპერაციული მკურნალობა, აი ოპერაციის ჩატარება. სამწუხაროდ, ფარისებრი ჯირკვლის კვანძები დიდი ზომის კვანძებიც ხშირ შემთხვევაში შეუმჩნეველი ხდება ხოლმე, იმიტომ რომ ისინი იმდენად ნელად იზრდებიან, რომ პაციენტი ნელა ეგუება ამას და თითქმის ასიმპტომურად არიან. პალპატორულადაც დაახლოებით 80% არის არაპალპირებადი კვანძები. შესაბამისად, ეხოსკოპიური კვლევით ხდება ამ კვანძების გამოვლინება. უხშირე შემთხვევაში ეხოსკოპიურად, შემთხვევითად ჩატარებული ეხოსკოპიური კვლევით ხდება ხოლმე ამ კვანძების აღმოჩენა და ხდება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეხოსკოპიურ მახასიათებლებს, კვანძის ეხოსკოპიურ მახასიათებლებს. ამის შემდგომ უკვე დგება საკითხი კვანძის სტრუქტურის შესწავლის შესახებ. ამას ქვია სწორედ ის ბიოფსიური კვლევა, რომელიც ძალიან რაღაც მომენტში შიშის ხოლმე პაციენტებს. კი, და იკავებენ თავს. იკავებენ თავს, თუმცა როგორც ონკოქირურგი გეტყვით და ძალიან ხშირად მიწევს ხოლმე ფარისებრი ჯირკვლის ბიოფსიის ჩატარება პირადად მეც, გეტყვით რომ თვითონ პროცედურა არის აბსოლუტურად უმტკივნეულო, თითქმის დისკომფორტამდე დაიყვანება და მეტი არაფერი. Და გამოცდილი ექიმის მიერ სრულიად უმტკივნეულად ხდება ამ კვლევის ჩატარება. ეხლა რამდენად მნიშვნელოვანია ეს კვლევა? ანუ აი როდის კეთდება უშუალოდ აი ბიოფსია? ეხოლოგიური მახასიათებლები, ეს არის მთავარი მახასიათებლები, რომლებიც განაპირობებენ კვანძის ციტოლოგიური კვლევის აუცილებლობას.
Cargi conturis, dabali riscis mkone kuanzi, ase cem tkoshi santimetrze, dan santimetre zemot vaktare ptkholme biopsiur kulevas. Biopsiur kuleva ratum gac aghik meba kholme, rom kholot k'eti utvisebiani, an avtvisebiani da avade bebis kamusavleni atari sajiru. Ara, biopsiur kuleva sajiru, imistvis rom, shem tgomshie kima endokrinologma, an onkokirurgma, martos kuanzi, anu, ramden khanshi ertkhel unda moxtes kuanzis monitoringi, ramden khanshi ertkhel unda moxtes ekhoskopiuri kulevis გამეორება, ანუ თავარი მახასიათებლები უკვე ჩვენ და თავარი შთაბეჭდილება გვიყალიბდება მხოლოდ ციტოლოგიური კვლევის დასკვნის შემდეგ. Ну, ავთვისებიანობის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, უკვე გადავდივართ ქირურგიულ მკურნალობაზე. გასაგებია, ქირურგიულ მკურნალობაზე ზოგადად ასე თქვა ოპერაცია, რაც უფრო გავრცელებული არის მოსახლეობაში, აი რამდენად რთული პროცესია, ცოტა ამ საკითხს რომ შევეხოთ ოპერაცია, ზოგადად დაიგეგმა თვითონ ოპერაციის ჩატარება. Საინტერესო კითხვა. Პაციენტისთვის გეტყვით, რომ მაღალი რისკის კატეგორიის ოპერაციებში არ შედის. Pacientistul reabilitației perioadei, s-a cum au tăduilia, moițau sul, ert ur s-a zoltres, arariz dacă au șire bulit, liart, kivil, operații și mdgom tkivil, tan, arariz dacă au șire bulit, tul reabilitația asta. Tum ți-ai ha, race, ha, ramdenat, tuli operația, get uitrom, როგორც ამ სფეროში მომუშავე ადამიანი, გეტყვით, რომ ოპერაცია საკმაოდ ювеლირულად შესასრულებელია, იმიტომ რომ არის შებრუნებული ნერვები, რომელსაც ყველა თიროიდოლოგს გვაქვს განსაკუთრებული დამოკიდებულება, ასევე პარათიროიდული ჯირკვლები. Კისერი ძალიან კომპაქტური ორგანო არის და მოითხოვს დარგის შესაბამისი სპეციალისტის აი ამ სფეროში ძალიან დახელოვნებას და და ხელოვნების შემთხვევაში ოპერაცია რთულად ჩასატარებელი უკვე აღარ არის. Ანუ არც საშიში არ არის ტყუილა განში. კი ბატონო, თქვენ ასე თქვა ცოტა შეეხეთ პერიოდ შემდგომ უკვე ოპერაციის და აი ზოგადად როგორია ოპერაციის შემდგომი პერიოდი, არა მარტო თქვა სტაციონარში ყოფნის ან მის შემდეგაც და როგორ ხდება უკვე ფასები ჯირკვლის ოპერაციის შემდგომი ასე თქვა მართვა. მართვა. Ფარისებრი ჯირკვლის ოპერაციები დავყოთ ესე. Კეთილთვისებიანი დაავადებების ოპერაციის შემდგომი პერიოდი და ავთვისებიანი დაავადების ოპერაციის შემდგომი პერიოდი. კეთილთვისებიანი დაავადების შემდგომი პერიოდი საკმაოდ ადვილად სამართავია. Მას მართავს უკვე ექიმი ენდოკრინოლოგი. ოპერაციის შემდგომ საჭირო არის, რა თქმა უნდა, ჩანაცვლებით თერაპიაზე ყოფნა. Ეს რას გულისხმობს? Თავის თავში გულისხმობს, რომ ყოველდღიურად ჩვენ უნდა დავნიშნოთ პაციენტს ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონი, რომელიც ყველა ნორმალურ და ჯანმრთელ ადამიანს აქვს. Ეს გულისხმობს თავის თავში იმას, რომ დილით ადრე უზმოთ მიღებული ერთი ტაბლეტი უზრუნველყოფს თქვენს ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონით მომარაგებას მთელი დღის განმავლობაში. Ეს არ არის, ასე ვთქვათ, რთულად შესასრულებელი პაციენტისთვის. Arăt ce e ავთვისებიანი დაავადების შემთხვევაშიც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მორფოლოგიურ პასუხს. Მორფოლოგიური პასუხის შემდგომ უკვე გაიდლაინებით, დადგენილი კანონზომიერებით ხდება პაციენტის ორნაწილად იყოფიან პაციენტები, პაციენტები რომლებიც საჭიროებენ იოდოთერაპიას და პაციენტები რომლებიც არ საჭიროებენ იოდოთერაპიას. Რომელიც არ საჭიროებენ იოდოთერაპიას, ასევე გადადიან ონკოქირურგის და ენდოკრინოლოგის მეთვალყურეობის პირობებში. Ეს მოიცავს, რა თქმა უნდა, ძალზედ მცირე ზომის ავთვისებიან დაავადებებს, არამეტასტაზურ დაავადებებს. Papilarul carcinoma zea sau bari, da, și am ducat ragat carcoli intensiobit, câteva am paciente bis laboratoriului culeva. Ის პაციენტები, რომლებიც საჭიროებენ იოდოთერაპიას, ან როდესაც კვანძი სანტიმეტრზე მეტია ან მეტასტაზური დაზიანება გამოვლინდება, ფარისებრი ჯირკვლის მეტასტაზური დაზიანება, იოდოთერაპიაზე მიდიან.
Agar coli șișii arsebops, mosahlaubaș. Nu, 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 terapia nu, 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 მოითხოვს რა თქმა უნდა ძალიან მაღალტექნოლოგიური მკურნალობის მეთოდი არის სრულდება შესაბამის დაწესებულებაში შესაბამისი ექიმების მიერ თუმცა პაციენტის მხრიდან ასე ვთქვათ ძალზედ კომფორტულია დაჯე შეიძლება ითქვას იმიტომ რომ არ იწვევს თმის ცვენას დისპეფსიურ მოვლენებს ღებინებებს რაღაც იმ ყველაფერ უარყოფით შედეგებს, რაც დაკავშირებული არის ხოლმე პაციენტებთან ქიმიოთერაპიასთან მიმართებაში, ასე ვთქვათ. Შესაბამისად, და არის ძალიან კარგი მეთოდი, რომელიც ზურგს გვიმაგრებს ექიმ-ონკოქირურგებს და თითქმის ამ მეთოდმა მინიმალურამდე დაიყვანა პაპილარული ფარისებრის პაპილარული კიბოების სიკვდილიანობა. Იმიტომ რომ ტროპულად შედის მხოლოდ ფარისებრი ჯირკვლის ქსოვილში, მის მეტასტაზურ დაავადებაში და იწვევს კონკრეტულად ამ ქსოვილის გაუვნებელ ყოფას, ასე ვთქვათ. Ამიტომ მე მის აღმატებულესობა იოცვეძახი, მდენად გვერდში გვიდგას ეს მეთოდი. Გასაგებია და მინდა გითხოთ ქალბატონო თიანუ რა შემთხვევაში აი არ შეიძლება გაკეთდეს ფარსები ჯირკვლის ანუ რა შემთხვევაში არ კეთდება თუ ამაზე ვისაუბროთ ან არ იგეგმება ოპერაცია ნუ ავთვისებიანი დაავადების შემთხვევაში თუ გავითვალისწინებთ იმას რომ ოპერაციული მკურნალობა იძლევა დადებით შედეგს 95-14% ოფიციალურ მონაცემს გეუბნებით, მაგრამ არაოფიციალურ მონაცემებით მე მგონი თითქმის 100% უტოლდება უკვე ფარისებრი ჯირკვლის ავთვისებიანი დაავადებების დადებითი შედეგები. Რა თქმა უნდა, ალტერნატივა ამ მეთოდს არ აქვს. ერთადერთი შემთხვევა არის პაპილარულ კიბოებზე საუბრობთ, იმიტომ რომ ფარისებრი ჯირკვალს აქვს კიდევ იშვიათი ავთვისებიანი დაავადებები, რომლებიც ცალკე განიხილება და მათზე საუბარი ახლა ამ წუთას მე თავს არ შეგაწყენთ. Პაპილარული კიბოების შემთხვევაში ამ მეთოდზე უარის თქმის, როგორ გითხრათ, მიზეს ვერ ხედავ. Მხოლოდ მაღალი რისკი, ისიც მხოლოდ ანესთეზიოლოგიური, თუ უბრალოდ ვერ მოხდება პაციენტის ენდოტრახეალური ნარკოზის დაძინება. Სხვა შემთხვევაში ვერ ხედავ წინააღმდეგ ჩვენებას. Და რა თქმა უნდა, კეთილთვისებიან დაავადებებში არსებობს გარკვეული მოცდის პერიოდი, როდესაც ჩვენ შეგვიძლია რომ გადავიყვანოთ პაციენტი დინამიურ მეთვალყურეობაზე და დავაკვირდეთ კვანც და მართოთ მისი ზომები, ესე როგორც არის კოლოიდური კვანძები. Თუ კვანძი დაახლოებით 4 სანტიმეტრზე მეტია, უსვე აკვე ასეთ შემთხვევაში ჩვენ კატეგორიულად უკვე ვითხოვთ ოპერაციულ ჩარევას, რადგან შემდგომში კვანძის ინტენსიურ მასდამ შეიძლება გამოიწვიოს ინტრაოპერაციული იატროგენული დაზიანებები, ლაპარაკი არის ტექნიკურად გართულდეს ოპერაცია და ასეთ შემთხვევაში თულდება გართულება პოსტოპერაციულიც უფრო ის არის ხშირია. Და არსებობს კიდე ფოლიკულური ნეოპლაზიები, რომლის ოპერაციონ მკურნალობის რეკომენდაციასაც ვაძლევთ, რადგან ითვლება, რომ პრეკანცეროგენული, ანუ კიბოსწინარე დაავადებები არის, თუმცა აქაც შეიძლება რაღაცა მომენტი კიდევ ასე ვთქვათ, გადავიყვანოთ მეთვალყურეობაზე, მაგრამ უკვე ჩვენება არის ნეოპლაზიის დროს, რომ ჩავერიოთ და გავაკეთოთ, რადგან არ არის მაღალი რისკის ოპერაცია, ყოველთვის თავს ვიზღვებთ ხოლმე ასეთ შემთხვევაში. Გასაგებია და ეთერის ბოლოს მინდა ასე ვთქვათ, რომ შევაჯამ თქვენ აღნიშნეთ, რომ საკმაოდ ეფექტურია პროცენტულად, მაგრამ აი ზოგადად ფარსევ ჯიპრის კიბოს დროს ქირურგიული მკურნალობა რამდენად ეფექტურია, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ შევაჯამოთ ასე ვთქვათ დღევანდელი ჩვენი ეთერიც და კიდევ მინდა გკითხოთ, უშუალოდ ჩატარდება ოპერაცია, ასე ვთქვათ ვიზიტი რამდენ ხანში ერთხელ არის საჭირო, ამაზეც რომ გავამახვილოთ ყურადღება და ამით შევაჯამოთ. Ну, რა თქმა უნდა. Ну, фарисебр ჯირკვლის ოპერაციო მკურნალობაში ეს არის ოქრო სტანდარტი და ვფიქრობ, რომ არც ერთ შემთხვევაში ოპერაციაზე უარი არ უნდა ითქვას. ოპერაციის შემდგომ პერიოდს და პაციენტის ვიზიტს, რა თქმა უნდა, განაპირობებს ის მორფოლოგიური კვლევა და საბოლოო ჯამში სტადიურობა ონკოლოგიური დაავადების. თუმცა
შემდგომი კვლევები შემოიფარგლება იმით, რომ ვაკეთებ თეხოსკოპიურ კვლევას კისრის ლიმფური კვანძების და სისხლის ანალიზს, ანუ მონიტორინგზე გადავა პაციენტი შემდგომ პერიოდში. Და ეს არ არის დაკავშირებული რაღაც განსაკუთრებულ სირთულეებთან და თუნდაც ესე ვთქვათ მაღალ ფინანსებთანაც არ არის დაკავშირებული. Ribaton, ფეთქებაზე კი გითხარით, რომ საკმაოდ მაღალი არის, ასე ვთქვათ, მიღებული ეფექტი უკვე ძალიან მაღალია, ძალიან მაღალია ესეთი ეფექტი, კი ბატონო. Მადლობა კიდევ ერთხელ, რომ დრო გამონახეთ, რადგან საკმაოდ მნიშვნელოვანი თემაა და როგორც თქვენ აღნიშნეთ, ანუ უკვე ასე ვთქვათ, ფარსები ჯირკვლის კიბოს გავრცელებული პრობლემა არის არა მარტო ჩვენს რეგიონში, სრულიად საქართველოში და მადლობა კიდევ ერთხელ, რომ საინტერესო რჩევები მიეწოდა ჩვენს მსმენელს, დაგემშვიდობებით. Დიდი მადლობა. Მადლობა თქვენ და მე კი შევახსენებ ჩვენს მსმენელს, დღევანდელ ჩვენს ეთერში ვსაუბრობდით ფარსები ჯირკვლის კიბოს შესახებ, უშუალოდ ასე ვთქვათ, ოპერაციის მომზადების პერიოდზე და მის შემდგომ უკვე მკურნალობაზე. როგორ ხდება ეს ყველაფერი, დაგეგმვა და პროცესი ფარსები ჯირკვლის კიბოს, ასე ვთქვათ, ოპერაციის შემდგომ. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალის მიერ მოწვეული თავკისისა და რბილი ქსოვილების ონკოლოგიური მიმართულების ხელმძღვანელი თია პაპიძე. კიდევ ერთხელ მადლობა და ნახვამდის. კარგად ზანდებოდა. კარგად ზანდებოდა. ჩვენ კი მომდევნო კვირას ახალი თემით დაგიბრუნდებით დროებით.